გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეთ რაგბის მოყვარულებისთვის. ჩვენ დღეს გავათამაშებთ ძალიან ბევრ ნივთს და რატომ? იმიტომ რომ ჩვენი პოდკასტი აბრაგანი YouTube არხი 10000 გამომწერს, უკვე 1000-ს და ასევე სექტორი 200-ს ჩვენი Facebook ჯგუფიც 10000 წევრს, უკვე 1200-ზე ვართ. შესაბამისად ჩვენ ძალიან გაგვიხარდა ეს ყველაფერი და ვეცდებით რომ თქვენს გაგახაროთ და ძალიან ბევრი პატარ-პატარა და ზოგი დიდი ესე ვთქვათ ნივთი და აქსესუარი სარაგბო მოვიძიეთ და გავათამაშებთ ამ ყველაფერს. როგორ ცოტა მოგვიანებით ვიტყვით, საჩუქრები განმოგცა რაგბის კავშირმა ძირითადად. ამისთვის მადლობა შალოს და სალომეს. ხო, და ახლა გაგაცნობთ რა გვაქვს და რას ვათამაშებთ. ეს პირველი არის სამოგზაურო ჰუდი, ასე ვთქვათ. Travel hoodie აწერია Z. ალბათ ბოლომდე არ გავხსნი, მაგრამ გაჩვენებთ ესეთი ჰუდია, ძალიან კაი. მეორე არის ეს ჩვენი გასახურებელი ზედა, სოფლიო თასის გასახურებელი ზედა. ესეთი ფერის რომ არის. სხვაჭოს ძალიან მომწონს ეს ვარიანტი და ზედ საქართველოს დროშები აქვს. მესამე, ესეც არის სოფლიო თასის ესეც სავარჯიშო ზედა, ოღონდ ეს რაღაცა სუბუკი სავარჯიშო ზედა არის და არის შავი. ძალიან კარგად გამოიყენებს მაგალითად სპორტო დარბაზში და ასე შემდეგ და ჩვეულებრივადაც ჩაიცვამთ. მეოთხე არის შორტი. ამას არ ამოვიღებ, ისედაც კარგად ჩანს მქონია ხედა მაკრონი შორტი. მეხუთე არის თეთრი პოლო გამოსასვლელი. ესე ძალიან მომწონს ხვათა შორის მე და მაკ. ოღონდ სოფლიოთაის ვერსია და ეს არამ სოფლიოთაის ვერსია. ხო, გარდა ამისა გვაქვს ესეთი ბურთი დაბრენდილი რაგბის კავშირის და ესეც ახლა ჩვენი საჩუქარია მგონი. კიდე გვაქვს აი ესეთი შარფი. იმედი საქართველოს სწორი მხარით იყო თუ არა და აუშავოს. კიდე გვაქვს მეორე შარფი, ეს უკვე ჩემი ზვიგენას და ნიკოს სიამაყე შარფია. ჩვენი შექმნელია. ეს არის ერთ მხარეს არის საქართველო. მეორე მხარეს არის შავი ლომი და ძალიან თბილი შარფია, ძალიან კარგი შარფია ზამთრისთვის. იდეალურად გამოგადგებათ თამაშებზე, იმიტომ რომ ცივა ხოლმე და თან შავი ლომის თამაშებზეც მიდის და საქართველოს თამაშებზეც მიდის, ამიტომ ძალიან მაგარი საჩუქარი იქნება. მე გაგიხარდებათ. კიდე ესეთი პატარა ნაკრები გვაქვს სათამაშოების, უბრალოდ საჩუქრების. ეს არის საქართველო ფიჯის თამაშიდან წამოღებული ჭიქა, უბრალოდ მე მოგცა კავშირმა, სუფთა იყო უხმარი. ასევე ერთი პინი, ბორჯღალი, საქართველოს რაგბის კავშირის ლოგო და ასევე სამაჯური, რომელსაც ზედ დააწერია რაგბი ჩვენი თამაშია და არის რაგბის ბურთის ფორმის. ამათ ასევე მოყვება ფიჯი საქართველოს თამაშის პროგრამა, სადაც სექტორ 208-ზეც წერია და ამიტომ კარგი სამახსოვრო საჩუქარია. მოკლედ ამ ოთხ რაღაცას ერთად გავათამაშებთ და კიდევ ასეთი კრებული გვაქვს. ოღონდ უკვე პინის მაგივრად არის ესეთი საქართველოს ნაკრები, რაგბის ნაკრების მაისური, შინდისფერი მაისურით. იმედი ესეთი გვექნება მომავალში, გავითვალისწინოთ თან. რადგან ესეთები დაიბეჭდა, რაღაცა კარგი იმედი მაქვს, რომ აუ შინდისფერი მაისური გვექნება. Ну, სამაჯური ჭიქა და ასეთი პროგრამა სამახსოვროდ ამასაც მოყვება. ჯამში გვაქვს 10 საჩუქარი. და 10-ვეს მოყვება აი ესეთი ფლაიერი. სადმე უყანოთ ბავში რაგბიზე, ანუ არის თბილისის რუკა და ზედ დატანილია ყველა კლუბი თუ სად ვარჯიშობს და უკან არის საკონტაქტო ნომრები, სახელები, გვარები და ასე შემდეგ და ყველას ეს გამოუყოლებთ, ეს რაღაცა სიმბოლურ საჩქარია. მოკლედ სუ ეს არის საჩუქრებისია, იმედია მოგეწონათ და იმედია გაიმარჯვებთ. რა თქმა უნდა, ყველაფერ გაიმარჯვებთ. მაგრამ ვინც გაიმარჯვებთ, იმედია გაგიხარდება ძალიან. ხო, პრობლემა ის არის, რომ ფორმებში, ზომებში შეზღუდული ვართ, ანუ M, L, ზოგი XL გააჩნია, მაგრამ
ну ხანდახან ექსელიელზე მიდის ხოლმე და სანამ არ მოირგებთ მაგას ვერ გაიგებთ, ზომებს ვერ გადაგიცვლით, მაგრამ ესეთი ძირითადად არის ყველაზე პოპულარული ზომები. Да, თუ თქვენ არ მოგერგოთ, სხვასაც უკეთ იმას გაყარებთ ბოლომბო რა. მოკლედ როგორ უნდა მოიგოთ ამ 10 პრიზდან ერთ-ერთი, საკმაოდ მარტივად ვათამაშებთ ამ ყველაფერს, უბრალოდ ვიდეოს ქვეშ, აი აქ რაღაც. ამას მიყვარდა რომ აკეთებდნენ ხოლმე და მეც უნდა დააკომენტაროთ მარტივად, მე მოვდივარ ყველა თამაშზე. ზუსტად როგორ უნდა დააკომენტაროთ ამას ვიდეოს აღწერაში დადებს ნიკო, იმედი არ დაავიწყდება. ანუ ხანდახანაცები ავიწყდება ხოლმე. მოკლედ ნიკო რასაც დააკომენტარებს, ზუსტად ის უნდა დაწეროთ. რასაც დაწერს აღწერაში, ის უნდა დააკომენტაროთ ამ ვიდეოს ქვეშ და შემდეგ სეზონში, ანუ 2024-2025-ის სეზონში უნდა წამოხვიდეთ მართლა ყველა თამაშზე, რომელიც ჩატარდება საქართველოში, ეს იქნება ბორჯღალოსნების თუ შავი ლომის. ახლა რა თქმა უნდა, ამას ვერ გავაკონტროლებთ, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ წამოხვალთ და მოახერხებთ წამოსვლას თავისთავად. რაც შეეხება გათამაშებას, ამას გავაკეთებთ შემთხვევითობის პრინციპით და ჩემი კეფა საღია, იმიტომ რომ რანდომად არ თქვი, არამეს გავსი. და თითო პრიზ მოიგებს თითო ადამიანი, ანუ 10 პრიზი გვაქვს და 10 გამარჯვებული გვეყოლება და რომელიც მოიგებს ერთ პრიზს, ვეღარ მოიგებს მეორეს და ალბათ ჯერ გამოვალთ 10 გამარჯვებულს და მერე რანდომად კი არა და ალბათ ჯერ გამოვავლენთ 10 გამარჯვებულს და შემდეგ მიუსადაგებთ პრიზებს, ან როგორ იქნება ტექნიკურად. ამას მერე გადავწყვეთ, მაგრამ დაახლოებით ერთი ვიდეოს დადებიდან ერთი კვირის თავზე, ჩვენ უკვე დავწერთ, როდის შეწყდება ეს თქო კომენტარების მიღება და შემდეგ დავტვირთავთ ვიდეოს, სადაც იქნება მთელი გათამაშების პროცესი სრულად. მოკლედ რო გავიმეორო, აბრაგანის YouTube არხი 10 და 1000 გამომწერს, სექტორის 208 ჯგუფი 10 და 1000 წევს. და ამიტომ ვათამაშებთ 10 ძალიან კარგ პრიზს. მარტივად კომენტარის ქვეშ უნდა დაწეროთ, რაც ეწერება ამ ვიდეოს აღწერაში. და შემდეგ შემთხვევითობის პრინციპით გათამაშდება 10-ვე პრიზი და წარმატებებს გისურვებთ ყველას.